ო, გამარჯოს. მოხვედი? მოგზანდით. ო, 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 არა, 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 არა. სიმამის მაშინი. არა, არა, ხო, არა, არა. არა, ხო. აი, წელი. შენ მოგკლავ. ეხლა ვი გამოეთრეშე ბოთლის ჭია. ხილოთ, შეხედე. ჰეი. დავისადე. საჭმი გორალ. დავალებე თავი. დამტომო. მე მაგეთ მოვდივარ. კარგად. შემომისვლა. უცხოებს გასულში. რამე რომ მომარო. მადრო უნდა მოკვარო. შემომისვლა, შემდას გაგოცნინებ. აუ, აუ, აუ.